მოგესალმებით, ეს ჰეშთეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღევანდელ გადაცემაში. მიმოვიხილავთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს, ასევე შევეხებით ბავშვთა მიმართ ძალადობის საკითხს თემატური ინტერვიუებით. მოგესალმებით, დღეს დილით საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია თანამდებობიდან გადადგა. გახარიამ ამ გადაწყვეტილების მიზეზად ნიკა მელიას საქმის ირგვლივ განვითარებული მოვლენები და სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების საკითხზე გუნდში აზრთა სხვადასხვაობა დაასახელა. თემაზე სასაუბროდ გვიერთდება ჩვენი ონლაინ სტუმარი გიორგი ჩიტიძე, ღია საზოგადოების ფონდის ადამიანის უფლებათა დაცვის კოორდინატორი. მოგესალმებით გიორგი, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. საღამოშუდობისა, გიორგი, ბუნებრივად საუბარი გვინდა დავიწყოთ უშუალოდ სასამართლო პროცესით, რომელიც ნიკანორ მელიას შეეხება. თქვენ გვაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორ მიმდინარეობდა სასამართლო პროცესი, როგორ შეაფასებდით თავად იმ გადაწყვეტილებას, რაც დადგა და თავად სასამართლოს ფუნქციონირებას მისი დამოუკიდებლობის ხარისხით თქვენი აღქმით როგორია და მისი უშუალო კომუნიკაცია ამ შემთხვევაში პროკურატურასთან. კი ბატონო, ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა გუშინ მთელი დღის განმავლობაში პრინციპში გვედევლებინა თვალი სასამართლო პროცესისთვის. ამ პროცესმა რაც გამოაჩინა და რასაც მერე სამოქალაქო სექტორს ჰქონდა განცხადება ჯერ კიდევ პროცესის დაწყებამდე და ამ პროცესმა ეს დაადასტურა, იყო ის, რომ რეალურად ამ კონკრეტულ საქმეში არათუ ახვეთი ღონისძიების შეცვლის საკითხი იყო რელევანტური და მნიშვნელოვანი, არამედ საერთოდ არ იკვეთებოდა ახვეთის ღონისძიების გამოყენების საფუძვლები, იმიტომ რომ პროკურორის, ესე იგი, ამდენ საათიანმა მსჯელობამ და თითქოს წარმოდგენილმა მტკიცებულებებმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ რეალურად არ იყო საფუძველი იმის, რომ ბატონი მელია ან ემალებოდა გამოძიებას, ან ზეწოლას ახდენდა მოწმეებზე, ან მტკიცებულებს ანადგურებდა. მით უფრო, როდესაც ამ საქმეზე ჩვენ ვიცით, რომ გამოძიება არის დასრულებული, საქმე სასამართლოშია გადაგზავნილი და უკვე ბოლოს, როდესაც პროცესი მთავრდებოდა, პროკურორების არგუმენტაცია, პროკურორის ნერვებმა უმტკუნა რეალურად და არგუმენტაციიდან უკვე იკვეთებოდა, რომ ეს იყო, ესე ვთქვათ, პოლიტიკური მიზნით ჩატარებული სხდომა და ამ მიზნებითვე ითხოვდა პროკურატურა ახვეთი ღონისძიების შესვლას, თორემ სამართლებრივ პროცესთან ამას, ასე რომ ვთქვათ, კავშირი არ ჰქონდა. შესაბამისად საინტერესოა ის, სწორედ რა სამართლებრივი გზები არსებობდა, რა ალტერნატივა რჩებოდა იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული კრიზისი არ გამწვავებულიყო გუშინ გვიან თუ დღეს უკვე დილიდან. რადგან მოსამართლემ 6 საათის განმავლობაში თუ არ ვწდები გადაწყვიტა, რომ შინაარსობრივად გამოეკლია ეს საკითხი, მას უკვე ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ესე რომ ვთქვათ, პატიმრობაზე უარი ეთქვა და საერთოდაც იმ მოტივით, რომ გამოძიება უკვე დასრულებული, აღკვეთის გარეშე დაეტოვებინა ბატონი მელია, ხო? ანუ კარგად რომ ავხსნათ და ჩვენ მაყურებელსაც ავხსნათ ის, რომ უარი განაცხადა ბრალდებულმა გირაოს გადახდაზე, ეს არასდროს ავტომატურად არ უნდა ეწოდეს აღკვეთის ღონისძიების დამძიმებას. სამართლის ვალი არის, რომ ზუსტად შეაფასოს იმ სამი კრიტერიუმიდან, რომელიც თავში ვახსენე, რომელიმე ხომ არ არის სახეზე და ხომ არ ექნება ამით გამოძიება საფრთხე და საჭირო, რომ ადამიანს შეუფარდო აღკვეთის ღონისძიება, იქნება ეს გირაო თუ უფრო მძიმე პატიმრობა. აი, რადგან ამაში შევიდა გუშინ მოსამართლე, მას შეეძლო თავისუფლად გამოეტანა გადაწყვეტილება საერთოდ აღკვეთის გარეშე დატოვების ბრალდებულის და შესაბამისად ერთგვარად განმუხტავდა იმ სიტუაციას, რაც შეიქმნა და რასაც შემდგომ მოყვა უკვე პრემიერის გადადგომა, ხო, დღეს დილით. აქედან გამომდინარე, გიორგი, სწორედ აი თქვენ დაიწყეთ საკითხი, რაც ეხება გიორგი გახარიას გადადგომას. ამ შემთხვევაში საინტერესოა ელოდით თუ არა მოვლენების ასე განვითარებას და საინტერესოა სამართლებრივად უკვე რა პროცესები დადგება დღის ეს რიგში. პრემიერი უკვე გადადგა, ანუ კონკრეტულად მინისტრთა კაბინეტის შემთხვევაში და უკვე დაკომპლექტების შემთხვევაში რა პროცედურებია გათვალისწინებული და აი ამ კუთხით როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. კი ბატონო, გუშინ საღამოსო, როდესაც მოსამართლემ არ გაიზიარა დაცვის, ესე რომ ვთქვათ, არგუმენტაცია და გამოიტანა გადაწყვეტილება, ისეთი გადაწყვეტილება, რაც ვიხილეთ, ამის შემდგომ ბუნებრივია რჩებოდა მხოლოდ იძულებითი აღსრულება სახელმწიფოს მხრიდან, როგორც ნახეთ, დილამდე სახელმწიფომ აცადა ბატონ მელიას და შემდგომ უკვე, როდესაც ძალიან დაიზაბა სიტუაცია და უკვე ჩვენ ნახეთ, რომ სასწრაფო დახმარების მანქანების მობილიზება დაიწყო, რაც მიანიშნებდა იმას, რომ იძულებით აღსრულებას იწყებდნენ, ანუ შენობა
ხეობაში შეჭრისთვის ემზადებოდა სპეციალური ისე რომ თქვა დანაყოფი, ამის შემდგომ პრემიერმა აიღო პასუხისმგებლობა და გადადგა, რაც თავისთავად სწორი გადაწყვეტილება იყო, ანუ როგორც წესი ამ პოლიტიკური კრიზისების განსამუხტად სახელმწიფოებში და ზოგადად ამ ხერხს მიმართავენ, რომ პოლიტიკური ლიდერი იღებს პასუხისმგებლობას, თუმცა მეორე საკითხია, რამდენად პრემიერი საერთოდ აკონტროლებდა მთელ ამ პროცესს და ჰქონდა გავლენა ამ პროცესზე, რაც შემდგომ ბატონმა კობახიძემ პრინციპში დაადასტურა, რომ იგი იყო უმცირესობაში, ხომ? ანუ მოქმედი პრემიერი იყო უმცირესობაში და მან ეს თავის თავზე აიღო. ახლა რაც შეეხება პროცედურებს, ჩვენ მალევე, ძალიან მალევე ვიხილეთ უკვე დღეს საღამოს, რომ ახალი პრემიერ-მინისტრის ახალი კანდიდატურა დასახელდა. ორკვირიანი ვადა არის კონსტიტუციით, თუმცა ეს აღნიშნავს, რომ უფრო მალე არ შეიძლება, რომ პარლამენტმა, მითუმეტეს ერთპარტიულმა პარლამენტმა, სადაც უმრავლესობას ერთი პარტია ფლობს, უფრო მალე არ დანიშნოს, ესე რომ ვთქვათ, პრემიერ-მინისტრი, ხო და ნდობა არ გამოუცხადოს მთავრობას. ამიტომ ეს შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს შემდეგი ორი კვირის განმავლობაში. გიორგი, მოვლენების როგორ განვითარებას ელოდებით თქვენ? რამდენად შეიძლება ღარიბაშვილის კანდიდატს გამოუცხადოს ნდობა პარლამენტმა და ოცნებისთვის რას ნიშნავს? მიუხედავად იმისა, რომ პირველად განცხადებაში გახარიამ აღნიშნა, რომ გუნდში იყო აზრთა სხვადასხვაობა კონკრეტულად ამ საკითხთან მიმართებით, შემდეგ უკვე დღის განმავლობაში აღნიშნეს ასევე კობახიძემ, როდესაც გააკეთა განცხადება, იყო კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა გუნდის წევრებს შორის უარყვეს, ასე ვთქვათ, განსხვავებული აზრი ნებისმიერ სხვა საკითხზე და აქვე აღნიშნეს, რომ ღარიბაშვილის კანდიდატს ერთიანად დაუჭირეს მხარი. როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, ოცნების კონკრეტულად კანდიდატს დაუჭერენ თუ არა მხარს და როგორ გაგრძელდება მოკლედ ეს მოვლენები? კი ბატონო, სამწუხაროდ ოცნებას, ქართულ ოცნებას 90 დეპუტატი ყავს პარლამენტში, ამიტომ მე მგონია, რომ ნდობის გამოცხადება მთავრობისთვის და პირადად ბატონი ღარიბაშვილისთვის პრობლემა არ იქნება. რაც შეეხება უთანხმოებას და მოლოდინებს, უკვე ახალი პრემიერის, ანუ უბრალოდ კარგად დავიწყებული ძველი კადრის ხელმეორედ დანიშნისას, ეს არის პირველადი ამოცანის გადაჭრა, როგორც ამას მართველი გუნდი უყურებს, ხო, ამათვის თავარი პრობლემა ეს პირველადი არის ნიკამელიას დაკავება არ დაკავების საკითხი და დღეს უკვე ბატონმა ღარიბაშვილმა მცირე კომენტარშიც კი, რომელიც მას ჰქონდა უკვე წარდგენის შემდგომ, თქვა, რომ სახელმწიფო დაამყარებს წესრიგს, ხო? პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უხეშად თუ ვიტყვით, ეს კინო ჩვენ ნანახი გვაქვს, როდესაც სახელმწიფო წესრიგის დაამყარების მოტივით იწყებს რეპრესიებს და ბატონი ღარიბაშვილი არის უზადოდ შერჩეული კანდიდატურა იმისთვის, რომ სახელმწიფო გახდეს უფრო რეპრესიული და განახორციელოს როგორც პოლიტიკური ოპონენტების დევნა, ასევე ბატონი ღარიბაშვილი არ გამოირჩევა სიმპათიით სამოქალაქო სექტორის მიმართ და კრიტიკული მედიის მიმართ. ამიტომ მოლოდინი არის ერთადერთი, რომელიც ალბათ ყველა ადამიანს აქვს დაწყებული პოლიტიკოსი დამთავრებული რიგითი მოქალაქეებით, რომ ჯერ მელია საქმეზე იგი ეცდება, რომ იძულებით აღასრულოს სასამართლოს ეს გადაწყვეტილება და შემდგომ უკვე სახელმწიფო ხდება ბევრად უფრო რეპრესიული. თუმცა საბოლოოდ დიდ სურათში ეს რა შედეგს მოუტანს ქართულ ოცნებას, ამას დრო გამოაჩენს, თუმცა მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ ამ რეპრესიულმა გზამ წარმატება მოუტანოს მართველ პარტიას და კიდევ ეს შევა ქვეყანა ცხადია. დიახ, გიორგი, ერთი საკითხია თვითონ ოცნებაში როგორ ხდება, ვთქვათ, ამ პროცესების ანალიზი და მათი შემდგომი ნაბიჯების დაგეგმვა, თუმცა მეორე ნაწილია უკვე ამ შემთხვევაში ოპოზიცია, ხო, როგორ უყურებს აღნიშნულ ფაქტებს ოპოზიცია, თქვენი აზრით რა იქნება მათი ნაბიჯები? ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ დღესაც გაკეთდა განცხადებები, რომ თავი ამ პოლიტიკურ პროცესში, ერთგვარ პოლიტიკურ ჩიხში გამოსავალი არის მოლაპარაკებების დაწყება და ბუნებრივია ყველანი თანხმდებიან იმაზე, რომ იყოს ნაადრევი ამ შემთხვევაში საპარლამენტო არჩევნები. თქვა, ოპოზიციის კუთხით რა სტრატეგია შეიძლება ჰქონდეს ოპოზიციას და უკვე ამ სტრატეგიაზე როგორი პასუხი შეიძლება ვიხილოთ ამ შემთხვევაში ქართული ოცნებისგან? პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში, რომ გუშინდელმა სასამართლოს გადაწყვეტილებამ ოპოზიცია პროცესში დააბრუნა, ანუ მათი სტრატეგია ბოლოს, ესე იგი აღებული გეზი, ესე რა ვთქვათ, რაც ნიკამელიამ, როდესაც ნიკამელიამ გადაწყვიტა, რომ გირაოს არ გადაიხდიდა, ამან პრინციპში იმუშავა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში პრემიერმა აიღო პასუხისმგებლობა და გადადგა, ამიტომ ოპოზიციას ამ პროცესში უკან დასახევი არაფერი აქვს, ასე რომ ვთქვათ, ისინი სულ უსვამენ ხას იმას, რომ ზადარიან მოლაპარაკებებისთვის და ამ სიტუაციის განმუხტვა იქნებოდა რიგარეში
არჩევნები, რასაც ისინი უკვე დიდი ხნის განმავლობაში, ესე რომ ვთქვათ, დიდი ხნის განმავლობაში უჭერენ მხარს, თუმცა ამ დრომდე, ასე რომ ვთქვათ, ოპოზიცია ჩემი დაკვირვებით ვერ იყო ისეთი ძლიერი, როგორც გუშინ და დღეს, როდესაც ისინი ხელისუფლების მათ შორის ამ გაუაზრებელმა გადაწყვეტილებამ დააბრუნა მთლიანად პროცესში და ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე დღეის მდგომარეობით ოპოზიციას უფრო მეტ სიმპათიას იმსახურებს ამორჩევლის ხრიდან და რაც უფრო მეტი რეპრესია იქნება გამოყენებული, ყოველ შემთხვევაში წარსული გამოცდილება ამას გვასწავლის, ოპოზიცია კიდევ უფრო გაძლიერდება, ამიტომ მე ველოდები, რომ ოპოზიცია იქნება მყარად გამაგრებული იმ ადგილას, სადაც არის და კლავ იგივე პოზიცია იქნება, რომ ნიკამელი არ გადაიხდის ამ გირაოს და ამას უკვე აზრიც აღარ აქვს პრინციპში და მას ვერ დააპატიმრებენ. ეს საშიში არის იმ გაგებით, რომ თუ ხელისუფლებამ გამოიყენა მის ხელთ არსებული ყველა რეპრესიული მექანიზმი, ამას შეიძლება სერიოზულ დაპირისპირებამდე მიგვიყვანოს, თუმცა აქვე არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. დიახ, გიორგი, ყოველივე აი ეს პროცესები როგორ შეიძლება დიახ, როგორ შეიძლება აისახოს ქვეყნის იმიჯზე? ჩვენ ნახეთ დღეს საერთაშორისო პარტნიორებისგან გამოხმაურება, მაგალითად ლიეტუვის ელჩი იყო კიდევაც ნაციონალური მოძრაობის ოფისში მისული და სხვა პარტნიორებისგან იყო გამოხმაურება სოციალური ქსელით ძირითადად. ერთის მხრივ საინტერესოა, თუ კი იქნება შიდა დაპირისპირება, როგორ აისახება ქვეყნის იმიჯზე, და მეორე მხრივ, თუ კი შეიძლება არსებობს ალტერნატივა მოლაპარაკების მაგიდაზე დაბრუნდეს ორივე მხარე ისევ და ისევ საერთაშორისო საზოგადოების შუამდგომლობით, შუამავლობით. კი ბატონო, თუ მოლაპარაკება უნდა შედგეს, ეს ყველა შემთხვევაში იქნება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ქვეყნის შიგნით რესურსი არ არის იმისთვის, რომ დამოუკიდებლად მხარეები დასხნენ მოლაპარაკების მაგიდაზე. ეს ერთი. და მეორე, თქვენ ახავდით, როგორ იცვლებოდა გუშინ დინამიკა და მათ შორის ჩვენი პარტნიორების რიტორიკაც განცხადებების დონეზე, თუნდაც იმის პარალელურად, თუ რა ხდებოდა, ესე რომ ვთქვათ, გარეთ, ხო? აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ჩვენს არამარტო ჩვენ გვაქვს სავალალო გამოცდილება რეპრესიული სახელმწიფოსი, არამედ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც აქვთ ეს გამოცდილება ჩვენთან მიმართებით, ამიტომ თუ სახელმწიფო წავა ამ გზით და მეტ რეპრესიას გამოიყენებს, ბუნებრივია საგარეო წნეხიც მეტი იქნება ჩვენი პარტნიორების მხრიდან. რაც შეეხება იმიჯს, სამწუხაროდ იმიჯი ქვეყნის ისეს დაზიანებულია უკიდურესად, ამიტომ ჩვენ ახლა იმიჯზე ზრუნვის ეტაპზე არ ვართ, ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, რომ არ მოხდეს შიდა დაპირისპირება ისეთი სერიოზული, რომელიც საერთოდ იმ ორბიტას მოწყვეტს ქვეყანას, რომელზეც ბოლო რამდენიმე, ესე ვთქვი, ბოლო 200 წლეულია ისწრაფვის და უნდა რომ ევროკავშირისა და ნატოს წევრი გახდეს, ხომ? ამიტომ ვფიქრობ, რომ საერთაშორისო პარტნიორების ტონიც უფრო გამკაცრდება ამ შემთხვევაში და მათი როლიც უფრო აქტიური იქნება, განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში ადმინისტრაციის ცვლილების შემდეგ. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ საუბრობთ გიორგი ჩიტიძესთან, ღია საზოგადოების ფონდის ადამიანთა უფლებათა დაცვის პროგრამის კოორდინატორთან, ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. მიმოვიხილეთ არსებული პოლიტიკური სიტუაცია და ასევე საერთაშორისო აქტორების როლზეც ვისაუბრეთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და ჩვენ შემდეგ საკითხზე უნდა გადავიდეთ. მწვავე პოლიტიკური დღესასრულის მიუხედავად არ უნდა გადაიფაროს გასულ კვირას დაუპული 14 წლის გოგონას ამბავი, სისტემური კრიზისი და რეალობა, რომელიც ბავშვთა მიმართ ძალადობისა და ტრაგიკული გარდაცვალების დამდგარ ფაქტებზე შემდგომი გამოძიების პროცესითა და დისკუსიები ჩამოიფარგლება. პირველი თემატური ვიდეო ანა არგანაშვილთან, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, ხელმძღვანელთან ჩავწერეთ. სწორედ ეს ორგანიზაცია მუშაობს და წარმოადგენს გარდაცვლილი გოგონას ინტერესებს შესაბამის უწყებებში. მოგესალმებით. საქართველოში ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობა, ბავშვთა კეთილდღეობა არაერთი ადგილობრივი თუ საერთაშორისო აქტითა და დოკუმენტით არის უზრუნველყოფილი, თუმცა ეს ყოველივე ფურცელზე, რადგანაც პრაქტიკაში ძალიან ხშირად გვესმის და ვხედავთ ბავშვთა მიმართ ძალადობის, ბავშვთა უფლებების შელახვის მძიმე სოციალურ პირობებში ცხოვრების, მძიმე შრომის და ბავშვთა ტრაგიკული გარდაცვალების შემთხვევებს. რამდენიმე დღის წინ 14 წლის გოგონას სავარაუდო თვითმკვლელობის შესახებ გავიგე.
get ინფორმაცია. გარდაცვლილი გოგონას ინტერესებს ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იცავს. სწორედ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ანა არგანაშვილთან ვისაუბრებთ ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის პრაქტიკისა და გამოცდილების შესახებ საქართველოში, ასევე გამოეხმაურებით გარდაცვლილი გოგონას ამბავს. მოგესალმებით ანა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. დავიწყოთ ერთგვარად რამდენიმე დღის წინ მომხდარი ამბის შესახებ საუბრი. პირველ რიგში საინტერესოა გამოხმაურება, რა გამოხმაურება მოყვა აღნიშნულ ამბავს და ძირითადად საუბარი იყო, რომ ეს იყო ისევ და ისევ სისტემური ხარვეზის, გულგრილობის, შედეგად მიღებული რეალობა და ასევე იყო ძირითადად პასუხისმგებლობის გადატანა ერთი რგოლიდან მეორე რგოლზე. საინტერესოა ძირითადად რას გულისხმობთ სისტემურ ხარვეზში, რომელ რგოლებს და რა გარემოებებს. მოგესალმებით, მადლობა, რომ ბავშვთა დაცვის თემას ვთმობთ ეთერს. სისტემურ ხარვეზში გულისხმობთ იმას, რომ სამწუხაროდ და საუბედუროდ ამ გახმაურებული საქმეებიდან ერთი საქმიდან მეორე საქმემდე საერთოდ არაფერი არ იცვლება და დაახლოებით ერთ და იგივე პრობლემებზე ვსაუბრობთ აგერ უკვე 5-6 წელია მინიმუმ. Да, ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ეს გაოცების განცდა ასეთ შემთხვევებში თითქოს დაუკარგეთ თუ სიტუაცია შეიცვლება, ჩვენ ვიცით რომ ბავშვები რჩებიან დაუცველები. სახელმწიფო მთავრობა მაინცი ესეთ სტრატეგია გამოავლეს ერთ დამნაშავეს და ყველა უწყების უპასუხისმგებლობას გადაтеხავს მასზე. ეს უწყებები არის ძალიან ბევრი და რა თქმა უნდა ერთ დამნაშავეს გამოვლენა განშვილის. ისევ არანაირი სისტემური ფედვა არ აქვს, არანაირი გეგმა არ აქვს, არანაირი სტრატეგია არ აქვს და რჩებით იქ სადაც ვიყავით. რატომ ვერ გახდა პრაქტიკაში ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობა პრიორიტეტული? პრაქტიკაში ვამბობთ, რადგანაც ძალიან ბევრი დოკუმენტი, ძალიან ბევრი ჩანაწერია, რაც უზრუნველყოფს ბავშვთა კეთილდღეობას წესით და რიგით, იგივე ბავშვთა უფლებათა კოდექსი, რომელიც უკვე სექტემბრიდან ამოქმედდა, არაერთი ადგილობრივი თუ სხვა საერთაშორისო კონვენცია, მაგრამ რეალობა კვლავ არის ის, რომ მაგალითად სახელმწიფო ზრუნვის სააგენტო ვერ მიდის თითოეულ ბავშვამდე, ასე ვთქვათ. მაგალითად, მათ ყავთ ერთი ფსიქოლოგი საქართველოს თითოეულ რეგიონში, ასევე ქობულეთის შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ქობულეთისთვის და მიმდებარე სოფლებისთვის ყოფილა განკუთვნილი მხოლოდ ერთი სოციალური მუშაკი. რომელიც ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ასახვა ქვეყანაში მართლობის კრიზისისა, როდესაც ერთი და იგივე პოლიტიკური პარტია ყავს სრულად წარმოდგენილი უკვე პარლამენტში და მთავრობაში. გასაგებია, რომ არავინ არ დაიბარებს მინისტრს და არ მოსთხოვს პასუხს იმაზე, რომ ბავშვების სისტემური დაუცველობა არის კონკრეტული სამინისტროს ბრალი. მანამ სანამ ჩვენ ვერ გავაცნობიერებთ, რომ ბავშვების პრობლემა არ არის მხოლოდ ერთი მოძალადიდან გამოწვეული, არამედ ყველა იმ უწყების ჩავარდნა, რომელსაც უნდა დაეცვა ბავშვი, და მანამ ამ უწყების ანგარიშვალდებულებაზე არ ვისაუბრებთ, ამ უწყების გაძლიერებაზე სამწუხაროდ სიტუაცია არ იცვლება. ჩვენთან როგორი ვითარება გვაქვს? მაგალითად, დაწერენ რაღაც კარგ კანონს და თითქოს ეს დაწერა უკვე საკმარისია და ვინც ის უნდა შეასრულოს, ის არ ჩანს. საინტერესოა, რა სახის გამოხმაურება მოყვა კონკრეტულად რამდენიმე დღის წინ მომხდარ ამბავს შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური. როდესაც ესაუბრებოდა ჟურნალისტებს, მან აღნიშნა, რომ შესაძლებლობის ფარგლებში ყველაფერი გააკეთა და თუ კი ვინმეს ჰქონდა გამოძიებასთან დაკავშირებით კითხვები ან რაიმე პრეტენზია, მათ შეუძლიათ ეს გაასაჩივრონ. რატომ არის ამგვარი დამოკიდებულება პასუხი ერთგვარად საგულისხმო და რაზე მიგვანიშნებს ის? რო გადახედოთ ბატონმა მინისტრმა ევროპულ ქვეყნებში, თუნდაც ამერიკაში, თუნდაც სხვა ქვეყნებში, როგორი არის დამოკიდებულება, როგორც წესი უწყებების ხელმძღვანელები პრობლემებს თავად ხედავენ პირველ რიგში და თავად იწყებენ მის გამოსწორებას ეს რუნვას და არ არიან დამოკიდებული იმაზე, რომელიმე NGO წავდა რამეს გაუსაჩირებს. თუ NGO-ების აქტივობაზეა დამოკიდებული ქვეყანა, ეს ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ეგრეთ წოდებული კონტროლის check and balance, რასაც ინგლისურად ამბობენ ხოლმე.
შეამოწმენა და აბალანსა ხელისუფლების მშტოებს შორის, ეს იგი სადღაც მოიშალა. ჩვენ NGO-ები საერთოდ არ ვართ აი ამ სისტემის ნაწილი. პარლამენტი უნდა ამოწმებდეს აღმასრულებელს და სასამართლო უნდა ამოწმებდეს, ხო? და ანუ გამოდის, რომ მინისტრი გვეუბნება, რომ თუ თქვენ ვერ დაინახოთ პრობლემას, მაშინ მე თქვენ გარწმუნებთ, რომ ყველაფერი წესრიგშია. თუ ყველაფერი წესრიგშია, მაშინ რატომ არის ეს ჯაჭვი ამ ტრაგედიებისა, რომელიც საუბედუროდ ბავშვების სიცოცხლის დაკარგვით სრულდება. ყველაზე უფრო დიდი უბედურობა ის მიმაჩნია, რომ ჩვენთან ცოდნაც კი არ არის, რომ ეს უნდა იყოს. ჩვენმა მინისტრებმა ეს არ იციან. არც მინისტრის მოადგილეებმა იციან, არც დეპარტამენტის უფროსებმა იციან. მათ არ იციან, როგორ უნდა იყოს ბავშვი დაცული და ბუნებრივია, როცა გვეუბნებიან, რომ ყველაფერი გავაკეთეთ, ეს მათი ცოდნის ყველაფერია. მაგრამ ვინც ბავშვთა უფლებებზე მუშაობთ, ვიცით, რომ სხვანაირი ეს ყველაფერი არის მეცნიერულად დადგენილი სტანდარტი და ჩვენთან ეს სტანდარტი მათ არც კი იციან, არათუ დაიცვან. ანუ ჩამორჩით, ქვეყანა ჩამორჩა განვითარების ეტაპს ბავშვთა დაცვაში. რა როლი ეკისრება საგანმანათლებლო სივრცეებს ბავშვების კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად? რეალურად რა სახის ვალდებულება, პასუხისმგებლობა აქვს და ჩვენს რეალობაში როგორია გამოცდილება, ასე ვთქვათ, სკოლებთან თანამშრომლობის ურთიერთობების, როდესაც საქმე ეხება ბავშვთა უფლებრივ მდგომარეობას? სკოლის პასუხისმგებლობები ამ შემთხვევაში როცა ეხება ძალობის ხარბ ბავშვებს, რომელიც ძალობის ხარბი სალაროდ გახდნენ სკოლის გარეთ, რა თქმა უნდა, არის იდენტიფიცირება და ამის ყურადღების გარეშე დაუტოვებლობა. ანუ მაგალითად, როდესაც ბავშვი ასწავლის სკოლას, ეს უკვე არის სერიოზული განგაშის საგანი და ასევე ისეთ როგორ ჩანაწერი გვაქვს კანონში, რომ ბავშვი როცა უცნაურად იქცევა, როცა მისი ემოციური მდგომარეობა შეიძლება რაღაც ეჭვს ბადებდეს, როდესაც მოულოდნელად მისი აკადემიური მოსწრება უარესდება, როდესაც მოულოდნელად მასწავლებელი ხედავს, რომ მისი ურთიერთობები თანატოლებთან უცნაურად იცვლება. აი ეს ყველაფერი უნდა იყოს განგაშის საფუძველი, ეჭვი უნდა გაგუშტეს, რომ შეიძლება რაღაც ხდებოდეს, და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სკოლის გარეთ ხდებოდეს, მაინც უნდა რეაგირება მოხდეს. დამატებით, როდესაც ბავშვი არის რისკ ჯგუფში, ანუ მისი არც ერთი მშობელი სახეზე არ არის და მისი ერთ-ერთი მშობელი არის შრომით ემიგრაციაში, ის არის კიდევ დამატებითი რისკი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორია ასეთ შემთხვევების შემდეგ საზოგადოების დამოკიდებულება, იგივე მიმღებლობა, მიუღებლობის საკითხი. რა განაპირობებს მაგალითად იმ ფაქტს, რომ ხშირად ძალადობის მსხვერპლი, მათ შორის სექსუალური ძალადობის მსხვერპლს არ უჯერებენ, სწორედ ამ ადამიანზე რჩება ისევ და ისევ მტკიცების ტვირთი, გარკვეული წნეხი საზოგადოების მხრიდან, რომელსაც ის გამოივლის, მეორე მხრივ კი შესაძლოა დამნაშავე დაუშჯელი დარჩეს. სექსუალური ძალადობის მსხვერპლთა დაცვის სპეციფიკა როგორია საქართველოში? საზოგადოება, რა თქმა უნდა, ძალიან გაჯერებულია სტერეოტიპებით. ეს სტერეოტიპები არ იწყება სექსუალური ძალადობისგან, იწყება უფრო ადრე ქალის როლის აღქმისგან, პირადი ცხოვრების გააზრებისგან, სექსუალური ცხოვრების დაუშვებლობისგან, სამწუხაროდ, და ამ თემაზე ტაბუების დადებისგან. ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს ძალიან სერიოზული სტერეოტიპებით გაჯერებული გარემო, რასაც ხშირად რელიგიური ინსტიტუტები მხარს უჭერენ, მაგრამ კანონის მოვალეობა ის არის, რომ არ დაელოდოს საზოგადოების ინერციით ცვლილებას. ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოება შეიცვლება და გუშინ თუ ვერ მიხვდებოდა საზოგადოება რა პრობლემა იყო ოჯახის წევრების გამონათქვამში ამ ბავშვის მიმართ, დღეს ეს უკვე შეიცვალა. საზოგადოება გაიაზრა, რომ ეს იყო არასწორი, მაგრამ ძალიან ნელა ეს ცვლილება და მთელი კანონის და ბავშვთა დაცვის სისტემის მოვალეობა ის არის, რომ არ დავალოდოთ ინერციულ ცვლილებებს საზოგადოებაში. მაგალითისთვის რომ გითხარით, თუ ჩვენ დავალოდებოდით თავისთავად ინერციით, როდის შეიცვლებოდა ადრეული ქორწინება, მაშინ დაგვჭირდებოდა 50 წელი კიდევ. ველოდებით, როდის მიხვდება საზოგადოება, რომ ქალი არ დაადანაშაულოს, ვთქვათ, ბავშვი არ ცემოს იმის გამო, რომ ის გააუპატიურეს, ბავშვი, როდესაც არის ძალადობის, სექსუალური ძალადობის ხერხი, შემდეგ უკვე პროფესიონალი ისაუბროს და არა არაპროფესიონალი.
მე ხა მოვისმენე გუშინ სამწუხაროდ სოციალური მუშაკის ინტერვიუს მოვისმინე სხვადასხვა ასე ვთქვა სახელმწიფო უწყებს წარმატების ინტერვიუ და ჩანს რომ მათ კომპეტენცია აკლიათ მაგალით ისთვის როდესაც სოციალური მუშაკი ამბობს თავის ინტერვიუში რომ მე შემაშფოთებლად არ მომეჩვენა მისი განწყობა ეს ნიშნავს რომ ას არ გაუბრია სამწუხაროდ სპეციალური განათლება სექსუალური ძალობის ხეყლებთან ურთიერთობის შესახებ ეს არის სპეციფიკური განათლება ის რომ სხვები იცინის ეს არ ნიშნავს რომ ის არ არის ღრმა ტრავმირებული და იქ არ გვაქვს რისკები ის ადამიანები ვისაც დავავალეთ ურთულეს საქმეში მუშაობა არიან მარტო არიან არასაკმარისი არ გაუგებთ კვალიფიკაცია და შემდეგ გვიკვირს რატომ ვერ იმუშავეთ ანა ერთი ფაქტი რაც ახსენეთ არის ის რომ კანონი არ არის ეფექტური ასევე მნიშვნელოვანია შესაბამის უწყებაში დასაქმებული ადამიანების განათლება კომპეტენცია და ასე შემდეგ საინტერესოა ამ მხრივ სხვა ქვეყნების გამოცდილება როგორია საუკეთესო სტანდარტი ასე ვთქვათ სტანდარტი რომელიც იქნება ყველაზე ჰუმანური და შესაბამისი როდესაც საუბრობთ ბავშვთა უფლებების დაცვაზე და როდესაც საუბრობთ ბავშვთა მიმართ ძალადობის აღკვეთაზე ჩვენ სხვა ქვეყნებში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხედავთ გუნდურ მუშაობას. გუნდში ყველა სპეციალიზებულია სექსუალურ დანაშაულებზე, სქესობრივ დანაშაულებზე. პროკურორი, გამომძიებელი, სოციალური მუშაკი, განათლების მუშაკი, ექიმი, ბავშვთა განათლების სპეციალისტები. ეს ადამიანები, როდესაც იწყებენ საქმეზე მუშაობას, იკრიბებიან და ერთმანეთსაც კი ამოწმებენ. ანუ მაგალითად, მე ვსაუბრებ სხვის გუშინ, მე ვსაუბრე დღეს, მე გავაკეთე ეს ჩანაწერე, მე ავიღე ეს ჩვენება. რამე ხომ არ გჩება ხალხო? რამე ხომ არ დავარგვიეთ? რამე ხوار გამოგვეპარა ერთმანეთს ამოწმებენ ეს ადამიანები? მაქსიმალურად იცავენ სხვის რო მასთან ისაუბროს ისეთმა სპეციალისტმა და ერთხელ და არა სამჯერ რომ ის რეინფორმაცია არ მოხდეს და ამ სპეციალისტმა ზუსტად ის დასაკეთებს და უფრო მეტს გეტყვი. როდესაც სპეციალისტი მუშაობს ბავშვთან, ეს ყველაფერი იწერება. თუ რაიმე უბედურება მოხდება, რაც არის საშინელება და რა თქმა უნდა, აი ხა ჩვენ ნახეთ ეს უბედურება მოხდა, ეს ჩანაწერი უნდა ამოიღო. ვინ დაუშვა შეცდომა, სად დაუშვა შეცდომა შეიძლება შეგვიგო თორა ამის გამოსწორება. შემთხვევით მაგალითად ცხეულის ენა ხო არ გამორჩათ. შემთხვევით რაღაც ხომ არ გამოეპარა. ამას ჩვენ ვერ ხედავთ, ანუ ჩვენ არ ყავს არც მულტიდისციპლინარული გუნდი, სადაც ბევრი სპეციალისტი იქნება, არც სპეციალიზირებული და კვალიფიციური სპეციალისტები. სივრცეც არ გვაქვს, სადაც ეს ბავშვი სპეციალურად მივიდოდა და მაგალითად პოლიციის ძიჩერებაში არ შეიყვანდნენ და ასე შემდეგ. ჩანაწერებიც არ გვაქვს. სახალხო დამცველი ამბობს, რომ რეაბილიტაციაც არ გვაქვს. აი მაგალითად, როდესაც ხედავთ, რომ სექსუალური ძალადობის ხერხთან გვაქვს საქმე, პირველი რაც თავში მოუდეს, მის მენტალურ ჯანმრთელობას რამე არ დაემართოს, როცა მე მასთან არ ვიქნები. ამიტომ ყველა პროფესიონალი, პასუხისმგებელი პროფესიონალი ეძებს მენტალურ ჯანმრთელობის სპეციალისტს, რომ კითხოს, რომ თავდაჯერებულად ვიყო, რომ მაგალითად იქ არ გვაქვს სუიციდის რისკი, გაზომა ვინმე სუიციდის სკალაზე მისი მდგომარეობა, ეს იზომება. საქართველოს სამწუხაროდ ის სამეცნიერო ცოდნაც არ შემოდის, ვიცოდეთ, რომ იზომება რისკები. საინტერესოა რა სახის საფრთხეები, რისკები, განცდები და დარდები იკვეთება ბავშვთა ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომელთაც შესაძლოა ვერ ვითვალისწინებდეთ შესაბამის დროს ყურადღებას არ ვაქცევდეთ და ბავშვებს მარტო ვტოვებდეთ ამ გაურკვევლობაში. როგორ უნდა უზრუნველყოთ ბავშვთა საუკეთესო ინტერესების დაცვა პრაქტიკაში, რადგანაც თქვენც აღნიშნეთ და არაერთი მსჯელობა ყოფილა ამ შესახებ, რომ გვიწევს უკვე დამდგარ შედეგზე გამო მოხმაურება და კლავ თემის გააქტიურება. ბავშვებს ვასწავლოთ რა უფლებები აქვთ და შემდეგ დაემართა იყონ ინიციატივა რომ ეს უფლებები იყოს დაცული. თუ ჩვენ ამ ცოდნას ბავშვებს არ გავუზიარებთ, ეს ნიშნავს რომ კიდევ ერთხელ გავრისკავთ და გავწირავთ მათ უპასუხისმგებლო საქციელისთვის უკრესების ფრიდან. ძალიან რთულია, როდესაც ეს ტვირთი გადაგვაქვს ბავშვსა და ვეუბნებით, რომ ბავშვო, თავი გადაერჩინე, მაგრამ ეს არის ამ შემთხვევაში სასოწარკვეთილი გამოსავალი. იმიტომ რომ
რახან ადგილზე არისო, არც პედაგოგი, არც სოციალური მუშაკი, არც შობელი, რომელიც დაიცავდა და არც პოლიციელი. ერთადერთი რაც შეგულეა, თხოვოთ ბავშვებს, რომ უფრო ხმამაღლა იყვირეთ. თორემ ეს იყო ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, მანამ სანამ ბავშვთა დაცვის სისტემა ისე გაძლიერდებოდა, რომ ყველა პროფესიონალი თავის როლს კარგად შეასრულებდა. მაგალითად, სხვადასხვა ქვეყანაში ავტობუსის გაჩერებებზე რაღაც სიმაღლის ქვემოთ ეწერა ხოლმე მიმართვა ბავშვების მიმართ. ანუ ბავშვისთვის დასაგებ ენაზე დიდი ასოებით ეწერა ხოლმე, რომ თუ ვიღაც ქცენს, დაგვირეკე ამ და ამ ნომერზე. და ამან გამოიწვია შედეგი. ასევე მაგალითად მე მინახავს აი ბავშვების ხოლმე ასეთ ტკბილ სასმელებს, ხო, რაღაც რძის სასმელებს, რომელსაც უფროსები არ შავენ. იქ მინახავს ხოლმე ნახატ, სასაცილო ნახატებთან ქვემოთ წერია ხოლმე ცხელი ხაზი. ანუ დაიცავი თავი, გადაერჩინე თავი, ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ შეიძლება მეც კი და თქვენც კი, რომელიც ბავშვთა უფლებებზე კარგად აბსტრაქტულად საუბრობთ, შეგვეშალოს და თუ შეგვეშალა, მას აქვს უფლება, რომ სხვა უფროს მოსთხოვს დაცვა. მინდა, რომ ჩემს შვილმაც და სხვა შვილებმაც უკან არ დაიხია, თავისი უფლებები დაიცვალი ჩემგანაც, თქვენგანაც. პოლიციელი შვილმაც დაიცვას, პოლიციელისგან, რომელიც სხვანაირია მშობელი და სხვანაირია პოლიციელი და ყველასგან. როდესაც სისტემა არის კრიზისში, ერთი ადამიანი, ერთი მასწავლებელი, ერთი კონკრეტული დირექტორი უნდა გახდეს ბავშვების ჩემპიონი. ჩვენ ყველამ, აი თქვენს, მეც უნდა ვთქვათ ეს თი რაღაც, რომ ვერ დავალოდებით სისტემის ცვლილებას და მე ერთი ვეცდები დავიცვა ეს ბავშვები. ერთი მოსამართლე, რომელიც ხედავს, რომ სასამართლო სისტემაში ბავშვები დაცული არიან, მან უნდა თქვას უკაცრავად, მაგრამ მე პირადად ვიქნები ერთი ჩემპიონი ბავშვთა დაცვის სფეროში. ერთი სოციალური მუშაკია, ისიც უნდა გახდეს. ანუ თქვენ შეიძლება გაგეხინოთ, მაგრამ ჩვენ ყავს სოციალური მუშაკები, რომლებიც გწერენ და გვეუბნებიან, რომ არ მაძლევენ საშუალებას, რომ ბავშვი დავიცვა. დამეხმარე, რომ ჩემი სისტემისგანაც კი ბავშვი დავიცვა. ჩვენ ადამიანებმა ვისაც გჯერა დღეს, რომ ბავშვები უნდა იყოს დაცული, უნდა გავერთიანდეთ თითო-თითო ადამიანი ჩვენ სამეზობლოში, უნდა ვთქვათ, რომ აი ჩემს ირგულებ ყველა ბავშვებიო ჩემი იმედი ჰქონდეს და ესე ნელ-ნელა შევცვალოთ სისტემა. როდესაც დაინახავენ სისტემაში, რომ ანუ აღარ დარჩება დაფარული, სულ მცირე დავიწყებთ ამ ლაპარაკს, მე მჯერა რომ შეიძლება სისტემაც. ახლა ამ თქვა ნინის შემთხვევაში ძალიან უწუხო, რომ არცერთი მეზობელი არ გამოჩნდა, რომელიც შეაღებდა კარს და ეტყოდა, რომ უკაცრავად, მაგრამ თქვენაი ამ ბავშვს ამას ვერ გაუკეთებ. მნიშვნელოვანია რეაგირება აქ და ახლა. დიდი მადლობა ანა ინტერვიუსთვის. მადლობა, რომ იყავი დღეს ჩვენ სტუმარი და პასუხობდი ჩვენს კითხვებს. მადლობა. როდესაც ვსაუბრობთ ბავშვთა მიმართ ძალადობის თემატიკაზე, ძალადობის პრევენციის ჯაჭვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან რგოლს საგანმანათლებლო სივრცე წარმოადგენს. ჩვენ ვეცადეთ იმის გარკვევას, თუ რამდენად მოიძებნება ბავშვთა დაცვისთვის შესაბამისი მექანიზმები სკოლაში და მოსწავლეები როგორ უყურებენ ძალადობის შემთხვევებს, მათ შორის 14 წლის გარდაცვლილი გოგონას შემთხვევას. ჩვენ გიტოვებთ აღნიშნულ ინტერვიუს და ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით ერთმანეთს შეხვდებით შემდეგ ხუთ შაბათს ტრადიციულად 19 საათზე. შეხვდებით შემდეგ ხუთ შაბათს, მშვიდობიან დღეებს გისურვებთ, ნახვამდის. რამდენიმე დღის წინ ქობულეთის მუნიციპალიტეტში არასრულწლოვანი გოგონა გარდაცვლილი იპოვეს. მოზარდის ოჯახი გასული წლის ზაფხულში ზრდასრული მამაკაცის მხრიდან გოგონაზე სექსუალურ ძალადობაზე მიუთითებს. ასევე გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით გოგონა თავად იყო ოჯახის წევრების მხრიდან ძალადობის მსხვერპლი. ჩვენ ვნახე და მოვისმინეთ არაერთი განსხვავებული აზრი, სადაც დაუპული გოგონას არათუ მხარდაჭერისკენ იყო ეს აზრები მიმართული, არამედ პირიქით მასვე ადანაშაულებდა მომხდარში. ბუნებრივი, როდესაც ძალადობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ აუცილებლად
უნდა განვიხილოთ ზოგად საგანმანათლებლო სივრცე. ეს სივრცე გახლავთ სკოლა. ჩვენ სტუმრები არიან ინგა მოსიძე, სოფელ სალიბაურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი, ასევე მიშო ბოლქვაძე, ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ ახოს საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების კლუბის მართვის ლიდერი და მარიამ სურმანიძე, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო წისვლის საჯარო სკოლის სამოქალაქო კლუბის წინსვლა ლიდერი. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხერხეთ და ხართ დღეს მოკლედ ჩვენი ინტერვიუს მონაწილეები. როდესაც ნინის ტრაგიკული ამბის შესახებ გაიგეთ თითოეულ თქვენგანო, ფაქტობრივად ყველა ტელევიზია ამაზე საუბრობდა. მაინტერესებს თქვენში ამ ყველაფერმა თქვათ, რა განცდა, რა შეგრძნებები გამოიწვია? მოგესალმებით პირველ რიგში. ნინისთან დაკავშირებით გავიხსენებდი იმას, რომ საკმაოდ აქტიური იყო ონლაინ სივრცეში ჩვენი პროგრამიდან გამომდინარე და აღშფოთება გამოიწვია. ვერც კი წარმოვიდგენდი მსგავსი რამ თუ ხდებოდა მის თავს, იმიტომ რომ არ ვიცი, რეალურად ალბათ არ ჩანდა ეს ყველაფერი ისე ფართოდ, როგორც საჭირო იყო. აღელვება და სინანულით გამოიწვია, რადგან ეხლა ეწყებოდა, რა თქმა უნდა, მას ცხოვრება და ასეთი რამ თავს ნამდვილად არ უნდა დასწმოდა. დასანანია ნამდვილად და ცოტათი იარა და ძალიან დიდი უსამართლობის შეგრძნება და მე უფლა კიდევ. გესალმებით, მართლა ძალიან რთული და ძალიან ძიმე შემთხვევა. მასწავლებლისთვის ყველა მოსწავლე არის რაღაც შვილივით საყვარელი და ყველა მოსწავლის ბედზე ფიქრობს, როცა შედიხარ, კი ცდილობ რომ ასწავლო, მაგრამ გაღელვეს მისი უსაფრთხოება, სიცოცხლე, ყველაფერზე ფიქრობ და როცა ესე ტრაგედია შემთხვევა მოსწავლეს, ეს ძალიან ძიმია და ძალიან კიდე უფრო დასაფიქრებელია, რატომ მოხდა ეს ასეთი შემთხვევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მე პირადად სამოქალაქო განათლებას ვასწავლე და ძალიან ბევრ რამის ვაკეთებთ ამ მიმართულებით, აღმოჩნდა რომ ეს ალბათ არ არის საკმარისი და კიდევ უფრო მეტი მუშაობა საჭირო პრევენციისთვის. ნინის ამბის შესახებ გავიგე, როდესაც მეგობრებთან ერთად ვიყავი და ანუ ასე თუ ისე ძალიან ცუდი განცდა გვეუფლა და პირველ რიგში, როგორც მარიამ აღნიშნა, ეს იყო უსამართლობის გრძნობა. მაშინვე, რა თქმა უნდა, ჩვენ თინეიჯერები ვართ და ალბათ მისი უკეთგესმოდა და მის განცდებსაც უკეთესად გავიაზრებ და ანუ თავი რაღაცნაირად, რა ვიცი, წარმოვიდგინეთ იმ დროს მისი განცდები, განვიხილეთ ყველაფერი, რატომ მოხდა ეს და რა ვიცი, თითოეული ჩვენთაგანის და თითოეული ქართველის ტკივილია. ძალადობის იდენტიფიცირება რაზე გადის? შეფასების პროცესი მოქვს საუბარი, გადის მხოლოდ და მხოლოდ თქვათ მასწავლებელზე, მის პიროვნულ ცოდნაზე და გამოცდილებაზე, თუ ამ შემთხვევაში არის რაღაცა მექანიზმები სკოლაში, როდესაც თქვათ ამ შეფასების პროცესში შეიძლება რომ მასწავლებელმაც მიიღოს მონაწილეობა, ან თუნდაც კონკრეტულ ადამიანს ვისი ვალდებულებაცა რომ თქვათ ნაპოს თუ მსგავსი პრობლემა დგას. ძალადობასთან დაკავშირებით ასე უცებ შემჩნევა რომ ბავშვი ძალადობის ხერხი არის თუ არა, ნამდვილად რთულია და ამას გადამზადება ჭირდება და სპეციალური ცოდნის შეძენაც, რომ შეიძლება ძალადობა ფიზიკურად არ აჩნდეს, მაგრამ იყოს ისეთი ფაქტები, თუნდაც უგულებელ ყოფა იძულება ან სხვა, რისი ამოცნობის უნარიც უნდა კონდეს და ამის სპეციალური ტრენინგები, გადამზადება, რაღაც სიტუაციების გაანალიზება, რომ უნარჩვევები კონდეს, რომ ამოიცნო და თან რჩევა მისცე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რეკომენდაციის მიცემა, სწორად რჩევის მიცემა. სკოლა არის ისე, რომ ძალიან დიდ დროს ატარებთ თითოეული თქვენგანი, ხო? და საინტერესოა, სკოლაში ყოველდღე როდესაც მივდივართ, გვეგულება ადამიანი ან ადამიანები, ვისაც ყოველდღიურობას ჩვენ ყოველდღიურ საკითხებს ვთქვათ უზიარეთ ან არ უზიარებთ შეიძლება, ხო? თუ გვეგულებათ ადამიანი, ვისთანაც თქვენ საკუთარ საკითხებს ვთქვათ, არ აქვს მშობა ეს ვთქვათ პრობლემური საკითხები იქნება, კარგი საკითხები იქნება, ვისაც გულწრფელად უზიარებთ საკუთარ მდგომარეობას. პირველ რიგში დამრიგებელთან მაქვს კონტაქტი, ანუ ეს არის პედაგოგი, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენ მოყვება და ყველა ჩვენი სიტუაციის, ასე ვთქვათ, თანდევი პიროვნება. თუ კი ამის ძალა არ შესწევს მაგალითად რომელიღაც მოსწავლეს, ჩვენ ვთვლით, რომ ერთმანეთს ამ კუთხითაც მხარით მხარში უნდა დავუთვლიოთ. პირველ რიგში დამრიგებლები, რადგან სპეციალურად გამოყოფილი არის ის შეხვედრები, როდესაც ვთქვათ დამრიგებელს ვესაუბრებით ჩვენს პრობლემებზე, რა გვაწუხებს და ასე შემდეგ, თუმცა თავისუფალ და ნებისმიერ დროს, როცა რაიმე დაგჭირდება, მივდივარ და დამრიგებელს ვთხოვ და რა თქმა უნდა ისიც ნებისმიერ საკითხში გვეხმარება. და არა მხოლოდ დამრიგებელი, არამედ არსებობს, ანუ ჩემ სკოლაში პირადად მასწავლებლები, რომლებსაც შეგვიძლია რომ გაუზიაროთ საკუთარი აზრი. სკოლა არ არის განკანებული სივრცე, ხო? ეს არის ჩავთვალოთ საზოგადოების, აი ძალიან ერთერთი მნიშვნელოვანი
ინსტიტუტი, სადაც მოსწავლეები მოკლედ მიდიან, იღებენ განათლებას, ეს არის კომუნიკაციისთვის მნიშვნელოვანი, სოციალიზაციისთვის მნიშვნელოვანი სივრცე. თუმცა ამის გარდა არის ოჯახი, ფლობთ ინფორმაციას, ან თუნდაც ამშვენებთ მოსწავლეს, რომ მას აშკარად სჭირდება დახმარება, ან თუნდაც თვითონაც ითხოვდეს საუკეთესო შემთხვევაში. ამ პრობლემის გადაჭრისთვის რა მექანიზმებს იცნობთ თქვენ პირადად როგორც მასწავლებელი? ზოგიერთი ოჯახი ფიქრობს, რომ თუ კი მოხდება რაღაც მის ოჯახში რაღაც, თუ კი მიმართავ, თვლის რომ ეს არის მისი ოჯახის საქმე. შეიძლება ეს ძალიან ცირია ესეთი ოჯახები, მაგრამ თუ არ დასრულდა იმაზე ფიქრი, რომ ოჯახში ძალადობა მხოლოდ ერთი ოჯახის პრობლემა, ალბათ ეს საკითხი არ გადაიჭრება. რა თქმა უნდა, იციან რომ უნდა მიმართონ ყველაზე ახლო ადამიანს, ჯერ ვუკავშირდებით, აუცილებლად რჩევას მივცეთ შობელს, რომ ყურადღება მიაქციოს და შემდგომ რეფერირების წესი არის სოციალური მუშაკი და სხვა უწყებები, რომლებიც ვალდებული არიან მიაქციონ ყურადღებას, თუ კი ესეთი შემთხვევა იქნება ბავშვთა მიმართ ძალადობის შესახებ. და რა თქმა უნდა, მთავარია რომ ბავშვის ცნობიერება ამაღლდეს და იცოდეს თვითონ ფაქტები, რას ნიშნავს ძალადობა, რა შემთხვევები შეიძლება ჩაითვალოს. ფსიქოლოგის მხარდაჭერით ამდენ სარგებლობენ მოსწავლე. აი თქვენთვის მაგალითად თუ მომართავთ მოსწავლეს, რომ აი ფსიქოლოგთან გავისაუბრებდიო და საინტერესოა თუ ყოფილა ეგეთი ფაქტი. ფსიქოლოგი ესეთი სკოლაში ჩვენ არ გვყავს ფსიქოლოგები, არ არის ფსიქოლოგი დასარგებლად, მაგრამ იყო ესეთი შემთხვევა, რომ ბავშვი დასჭირდა და მანდატურების სამსახურიდან უშუალოდ კოლეჯ შობელს გაუწიეთ რეკომენდაცია, რომ გამოიყენებინა ფსიქოლოგის რჩევები და ძალიან კარგი შედეგი გამოიღო ფსიქოლოგთან ბავშვის მიყვანამ და მათ ფსიქოლოგის მოსაზრებებს და რეკომენდაციების გათვალისწინება ძალიან კარგად გამოადგა. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი შენი აზრით, როდესაც საქმე ძალადობას ეხება? აი რა ფაქტობრივი გარემოები შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ამ ინფორმაციის გამშავნება, იმიტომ რომ თუ კი ეს ყველაფერი საჯაროდ არ გავითავისეთ, ვერ მოხდება პრობლემის იდენტიფიცირება ისე როგორც საჭიროა. ანუ შეიძლება თვითონ მსხვერპლი მალავდეს ამ ყველაფერს, თუნდაც ბავშვი ავიღოთ. ბავშვს ხშირ შემთხვევაში უჩნდება, ანუ როგორც მოზარდი ვამბობ, რომ ხშირ შემთხვევაში უჩნდება რაღაც შიშის გრძნობა, რომ თითქოს ისე ვერ გაუგებენ როგორც საჭიროა, ან თითქოს ისე ვერ გაითავისებს მის თანატოლი როგორც საჭიროა. ყოფილა თქვენ შემთხვევა, როდესაც თუნდაც გისაუბრია თქვენს თანაკლასელებს და გითხოვთ, რომ რაღაც შეიძლება რაღაც თემაზე ფსიქოლოგს კითხოთ, იმიტომ ჩვენ არ გვაქვს შესაბამის ინფორმაცია და ინტერნეტში ასე ყველაფერს არ უნდა დაუჭიროთ, ეგ ძალიან კარგად ვიცით. ქონია და ამასთან დაკავშირებით ასევე ამ პროგრამიდან ისევ მომავლის თაობიდან მქონდა ფსიქოლოგთან ჩართვა, ასევე განვახორციელეთ პროექტი ბავშვთა მიმართ ძალადობა და სადაც ფსიქოლოგს კითხეთ, მივიღეთ უამრავი რჩევა და რა თქმა უნდა ჩვენი ცოდნა ამ საკითხში ავიმაღლეთ. ეხლა ინგა თქვენთან მექნება კითხვა. ჩვენ ვისაუბრეთ მოკლედ საუბრობთ სკოლის გარშემოტრიალებით, თუმცა სკოლის საზოგადოებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემოვალი თქო რკული არის მშობელიც, ხო? მშობელთან კომუნიკაცია. თქვენი პირადი გამოცდილებიდან დაკავშირებით, საინტერესოა, რამდენად არიან მშობლები ჩართულები ბავშვის განვითარების კუთხით, აი ამ საკითხს შეეხება ძალადობას. რამდენად შეუძლიათ, რომ ოჯახში, აი თქვენი გამოცდილებიდანაც, თქვენი სახლობიდან, რამდენად საუბრობთ ზოგადად ძალადობაზე ოჯახში, თავად მშობლები შვილებთან და შვილები მშობლებთან? აი ხო, მახსენდება მიშო საუბრობდა და მე ხო მახსენდა ერთი პროექტი, რომელიც განვახორციელეთ ალბათ 2 წელს სრულდება, ოჯახ ძალადობის წინა აღდეგ და ერთ-ერთი აქტივობა უკავშირდებოდა კვლევის ჩატარებას. ჩვენ გვაინტერესებდა, რომ თუ იცოდნენ საერთოდ ოჯახ ძალადობის რა ფორმები არსებობდა და აღმოჩნდა, რომ რატომღაც მიაჩნდათ, რომ მხოლოდ ფიზიკური ძალადობა ითვლებოდა ძალადობად და სხვა ფორმები თუ არსებობდა არ იცოდნენ. ასევე საინტერესო იყო ის, რომ გამოიკვეთა, ალბათ ისიც არის, რომ ვერ ამხელენ და ვერ ახერხებენ თავის დაღწევას, რომ არიციან რა სახელმწიფო სერვისები არსებობს ძალადობის ხერხულის დაცვის მიზნით. თუ თავშესაფარი არსებობდა, თუ არსებობდა კრიზისული ცენტრი, სადაც შეიძლებოდა გადაყვანა, თუნდაც ბავშვის, ქალის, იმ ადამიანის, ვინც ოჯახში ძალადობის ხერხულად ითვლება, ის რაც არსებობს, ამის შესახებაც არ აქვს ცოდნა. და ამიტომ არო მემართვიანობაც ალბათ ნაკლებია და ეშინიათ საზოგადოებისაგან განსჩა და ეშინიათ, რომ რა სიტყვის საზოგადოება. პირიქით, კი არ უნდა გავამტყუნოთ, ვინც ხერხული, არამედ პირიქით უნდა გავაძლიეროთ და უნდა ვეცადოთ, რომ ოჯახში ძალადობა მხოლოდ ერთი ოჯახის საქმე არ არის, ეს მთელი საზოგადოების პრობლემაა და ეს მთელს ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე მოქმედებს. რაზე შეგიძლია რომ თქვა უშუალოდ, რომ ეს კონკრეტული არის ძალადობა? ერთმა ადამიანმა პირობითად მარტო თქვა, მეორე ადამიანს რა უნდა გაუკეთოს, რომ ჩვენ ეს ჩავთვალოთ ძალადობად? ნებისმიერი სიტყვა რაც შეიძლება ჩვენ გვეკონოს, ან თუნდაც ახალგაზრდებში ვიტყვი, სკოლაში ხშირია ესეთი წამოძახილები, ან რაღაც რაც შეიძლება ჩვენ გვეკონოს, რომ გახუმრებით არის, ანუ ხუმრობით არის ეს ყველაფერი,
სინამდვილეში ეს ასე არ იყოს. ანუ რეალურად ეს ყველაფერი ბავშვის ფსიქოლოგიაზე მოქმედებს. ანუ როცა მიეფარება თვალს, ანუ ბავშვის თვალს ამ შემთხვევაში შეიძლება ამ ყველაფერზე დაფიქრდეს. ან იფიქროს, რომ ნამდვილად ასეთი ვარ, ან რაღაც მსგავსი წინადადებებით გაიჯეროს თავი. თქვენ თუ გისაუბრეთ ან მასწავლებელთან ან გაკვეთილს, თქვა პირობითად რა არის ფიზიკური ძალადობა, სექსუალური ძალადობა, სხვა რა ნიშნები ახასიათებს? აი ასეთ თემებზე თუ გქონიათ საუბარი, იმიტომ რომ ხოლმე რთულია, ხო, რომ ამოიცნოს სექსუალური ძალადობა, ბევრს არც აქვს ინფორმაცია ამის შესახებ, თუ რა იქნება სექსუალურ ძალადობათან. აი ამის შესახებ თუ გისაუბრიათ ან მასწავლებელთან, ან ვინმე კომპეტენტურ ადამიანთან, მათ შორის ფსიქოლოგთან. დავიწყე ფიქრიდან, რომ თვითონ სკოლაში სამოქალაქო განათლების გაკვეთილები ტარდება, როგორც ვიცით, და ანუ სამოქალაქო განათლებაში არის დროები დათმობილი, როდესაც ძალადობაზე ვსაუბრობთ უშუალოდ, მაგრამ ამის იქითაც ტარდება, რა თქმა უნდა, უამრავი შეხვედრა, თუნდაც სკოლაში, სკოლის გარეთაც. რა გჭირდებათ იმის, რომ თავი იგზნოთ უსაფრთხო და დაცულად, როგორც სკოლაში და არა მხოლოდ ზოგადად გარემოში? თქვენი და თქვენი თანატოლების უსაფრთხოებაზე რა კუთხით შეიძლება მიზრუნოს, როგორც სახელმწიფო, ასევე თქვენ მომშობლებმა და არამხოლოდ? პირველ რიგში სკოლაში ალბათ მასწავლებლების გარდა უნდა გეგულებოდეს ისეთი ადამიანი, ვთქვათ, ფსიქოლოგი ან სოციალური მუშაკინების მიერი, ვისთანაც ბავშვები შეძლებენ თავისუფლად საუბარს. ამ შემთხვევაში ასევე დიდ როლს თამაშობს თანასწორ განმანათლებელი. არ უნდა ეშინოდეთ და არ უნდა ქონდეთ შიშის გრძნობა, რომ ნებისმიერი პრობლემის თუ ძალადობის შემთხვევაში ისინი საზოგადოებიდან გარიყული იქნებიან. ნებისმიერ სივრცეს, სადაც ჩვენ მოვხვდებით, არამარტო ახალგაზრდები, არამედ ზოგადად ყველა პიროვნება უნდა გრძნობდეს თავს თავისუფლად. ვისურვებდი ისეთ გარემოში კიდე უფრო ანუ ყოფნას და არსებობას, სადაც იქნება ნაკლები სტერეოტიპი. სტერეოტიპები არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ანუ ასე ვთქვათ, დაქვეითების რესურსია, რომელიც უკან გუხევს, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა სიტყვები ხალხი რა სიტყვის. ვისურვებდი სკოლაში, როგორც მიშო ახსენა, მეტ პიროვნებას, რომელიც არ იქნებიან მასწავლებლები. ანუ ამ შემთხვევაში ფსიქოლოგი, თუნდაც ყველა სკოლას უნდა ყავდეს ფსიქოლოგი, რომელიც გაგვიწევს კონსულტაციას და გვექნება თუნდაც პირადი, ანუ თუ კი მაგალითად არ ვისურვებთ იმ შემთხვევაში და არ იქნება რაღაც საგანგაშო მდგომარეობა, ვისურვებდით ანუ ინდივიდუალურ შეხვედრებსაც თუნდაც. რისი ფუფუნებაც ნამდვილად ყველა სკოლას არ აქვს, მაგალითად ჩემ სკოლას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ პირადად ყავდეს ფსიქოლოგი. ჯამების სახით რო წავიდეთ, ბოლო ისეთი კითხვა მექნება თქვენ და როგორც მასწავლებელთან, რა დასკვნები უნდა გამოვიტანოს სწორედ აი ამ ტრაგიკული შემთხვევებიდან გამომდინარე, რაც მოსწავლეებზე და მოსწავლეების ძალადობას ეხება, ვთქვათ, ეხება ფემიციდს და არა მხოლოდ, ვთქვათ, რა არის ისეთი მასალა, რაც უნდა აუცილებლად შეიცვალოს და რაც არ უნდა განმეორდეს უკვე მომავალში? თქვენ როგორ ფიქრობთ? ისე მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ პროექტებზე არა, ჩვენ პროექტების დასრულების შემდეგაც უნდა გავაგრძელოთ აქტიური მუშაობა ამ კუთხით, ისე იდენტიფიცირება. მე კიდე ერთ ფაქტს გავიხსენებდი. ეხლა ხან დასრულდა აჭარაში ძალიან საინტერესო პროექტი, პოლიციის საზოგადოებრივი ინიციატივა აჭარაში, და პოლიციელთან ერთად გვხვდებოდა სამართლებრივი კულტურის გაკვეთილების ჩატარება. რატომ მოვიყვანე ეს ფაქტიც, რომ ნდობა პოლიციის მიმართ უნდა გაიზარდოს, მიმართონ ოჯახში ძალადობის შემთხვევაში და უნდა ეგულებოდნენ თუნდაც პოლიციელი მათ მცველად და სახელმწიფო უნდა ეგულებოდეთ მათი უფლებების დამცველად. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლების გააქტიურება, მშობლების ჩართულობა, კიდევ ბევრი პროექტი თემში გასვლა, სკოლას უნდა გასცეს ეს სამართლებრივი ცნობიერება, სამართლებრივი ჩარჩო და იმ სერვისების შესახებ საუბარი, და შობლებსაც და შვილებსაც უნდა სწავლება, რომ ოჯახში ძალადობა ეს არის ძალიან ცუდი და ეს არის დასაგმობი და ბევრი რამე უნდა შეიცვალოს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობდით დღეს.